უნიკალური და სენსაციური არქეოლოგიური აღმოჩენა. მკვლევარებმა მიაგნეს ნასახლარს, სადაც 11 საუკუნის ისტორია უწყვეტადაა წარმოდგენილი. ეს მსოფლიოში პირველი მსგავსი აღმოჩენაა და ამიტომაც კვლევებში უცხოელი სპეციალისტებით ჩაერთვებიან. უძველესი თონე, ჩარხი, უნიკალური კონსტრუქციები, წარმართული სამლოცველოები და სახელოსნოები. მკვლევარებმა კასპის რაიონში, ხოვლეს მთაზე, სენსაციური აღმოჩენები გააკეთეს. აი ეს ქრონოლოგიური მონაკვეთი ძველი წათარიღის მე-15 საუკუნიდან მე-4 საუკუნის ჩათვლით არის გარდამავალი პერიოდი ბრინჯაოს ხანიდან რკინის ხანაზე და ეს იმდენად დიდი ნახტომი იყო საზოგადოების განვითარების თვალსაზრისით, ტექნოლოგიების განვითარების თვალსაზრისით, რომ განსაკუთრებული კვლევი საერთაშორისო კვლევის საგანს წარმოადგენს. ხოვლეს გორა სავარაუდოდ დიდგვაროვნების სავანეს წარმოადგენდა. 4 ჰექტარზე ველზე გადაჭიმულ ისტორიულ ძეგლს გარშემო ცხენისა და ვერძის თიხის ქანდაკებებით გაფორმებული გალავანი აკრავს. ხოვლეს მთაზე საქართველოს ისტორიის რამდენიმე საუკუნე ხელუხლებლადაა შენახული მიწის რვა ფენა ძველი წელთაღრიცხვით მე-4-დან მე-15 საუკუნემდე. არქეოლოგთა განცხადებებით ეს არის მსოფლიოში პირველი შემთხვევა, როდესაც უწყვეტადაა წარმოდგენილი 1100-წლიანი ისტორია. კერძოდ ბრინჯაოდან რკინის ხანაზე გარდამავალი პერიოდი, რომელიც კაცობრიობის განვითარების გზაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეპოქაა. აღმოჩენები დგინდება, რომ ადამიანის განვითარების უწყვეტ ეტაპს მსოფლიოში მხოლოდ ხოვლეს ველი ინახავს. პირველად აი ამ ბორცვის გათხრების შედეგად დადგინდა ისეთი საყოფაცხოვრებო მოვლენა, როგორც არის მაგალითად პურისაცხობი ღუმელი, რომელიც თითოეულ ოჯახს როგორც ჰქონდა თავის ოთახში მოწყობილი, ასევე საკურთხეველი, სრულიად ახალი აღმოჩენა იყო და ასე ვთქვათ სენსაციური შეიძლება ითქვას. ძველი წელთაღრიცხვის მე-6 საუკუნის ფენაში სამეთუნეო ჩარხი, ანუ მორგვი, რომელზედაც კეთდებოდა ჭურჭელი. ხოვლეს გორამ საერთაშორისო აღიარება უკვე შეიძინა. არქეოლოგიურ სამუშაოებში ავსტრიელი სპეციალისტებიც ჩაერთვებიან. გათხრების მეორე ეტაპი ამ ტერიტორიაზე ერთ კვირაში დაიწყება.